ნოემბერს იმ დღეებში იდგნენ. შალვა ნათელაშვილი იყო ერთ-ერთი მათგანი, რომლის წინააღმდეგაც აღიძრა საქმე. საღამო მშვიდობის ლეიბორისტების ლიდერი შალვა ნათელაშვილი განაგრძობს ჩვენს ეთერს. ბატონო შალვა, დიდი მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გამარჯობათ. 7 ნოემბერი აღმოჩნდა. უძლურია პოლიტიკის წინაშე, როგორც ჩანს და ვაფასებთ თქვენს თავგანწირვას, რომ შეწყვიტეთ ჩვეულებება და მოაწყოთ ეს საინტერესო რაღაცა. ფიქრობთ, რომ ისეთი სერიოზული თემაა, იგი სააკაშვილის დაპატიმრებასთან დაკავშირებით და მით უმეტეს, რომ მთავარი ბრალდება, რის გამოც დაპატიმრება მას შეეფარდა, არის 7 ნოემბერი და მე მინდა დაგისვა თქვენ კითხვა. რეალურად როგორი იყო თქვენი რეაქცია, როდესაც აღმოჩნდა, რომ სასამართლო მიხეილ სააკაშვილს სწორედ 7 ნოემბერს განხორციელებულ მოვლენებთან და პატარკაიშვილის ქონების დაპატრონებასთან დაკავშირებით შეუფარდა პატიმრობა. რა სიტყვით, თქვენი რეაქცია როგორი იყო? როგორი იყო ჩემი რეაქცია? მე შინაგანად და გენეტიკურად წაჩოქილ მოწინააღმდეგეზე დარტყმები არ მიყვარს. პირველი ჩემი რეაქცია იყო აი ასეთი. მეორე, ჩემი რეაქცია იყო უარყოფითი, რადგან ნახევარ სიმართლის გზით ვერასოდეს ვერ მივიღოთ ჩვენ ჭეშმარიტებასთან და წაზართან. თუ პასუხისგებაშია მიცემაზე საუბარი 7 ნოემბრის მოვლენებთან დაკავშირებით, პასუხისგებაში უნდა მიეცეს და საბრალდებო სკამზე დაჯდეს არა მარტო ექს-პრეზიდენტი, არამედ ამ რეჟიმის დაფინანსებელი, ამ ექს-პრეზიდენტის გამაძლიერებელი, ვანო მერაბიშვილთან დღეში 50-ჯერ დამრეკავი, 7 ნოემბრის ერთ-ერთი მთავარი დამგეგმავი ბატონი ბიძინა ივანიშვილი. და მასთან ერთად არ დაგიმალავთ, ობიექტურობა მალაპარაკებს და მეტი არაფერი, საბრალდებო სკამზე უნდა დაჯდეს მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარე, პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ქალბატონი ნინა ბურჯანაძე, რომელმაც რატიფიცირება გაუკეთა საგანგებო მდგომარეობას, რომელიც თავისი კაბინეტის ფანჯრებიდან უყურებდა შესანიშნავად როგორ გვარბევდნენ დაბლა და რომელმაც მე პირადად გავამაცხადა რუსეთის აგენტად. თუ ჩვენ გვინდა სიმართლე, აი ეს არის სიმართლე. თუ გვინდა ნახევრად სიმართლის გზით სიარული და იმის მიხედვით მოქმედება რა აწყობს დღევანდელ ქვეყნის მმართველს ბატონ ივანიშვილს, მაშინ აი ამგვარი პიარები ჩვენ არ მოგვაკლდება, დღეს იმას გამოაცხადებენ ზებნაში, ზეგი მას მისცემენ პასუხისგებაში, მე გადაცემები მეძღვნება ამ მოვლენას, გამოვლენ ძალიან ჭკვიანი პოლიტიკოსები, ექსპერტები შეაჯამებენ, გაანალიზებენ, დაისვენებენ, მე კიდევ ისე იქნება და ასე ჩავათავებთ ჩვენს ეპოქას, იმ ეპოქას, როდესაც ჩვენ საქართველოს გადარჩენისათვის უნდა ვაერთიანებდეთ ჩვენს ძალებს, ჩვენს ენერგიას და ვიბრძოდეთ სიმართლის გზით და არა ნახევრად სიმართლითა და პიარული მეთოდებით, როგორც ეს დღეს სამწუხაროდ ხდება. და რაც მთავარია, ეხლა მე წეგან უსმენდი ინგა ჩემთვის ძირად პატვისაცემ ლევან გაჩეჩილაძეს, მაშინდელ ფაქტიურად გამარჯვებულ პრეზიდენტს უნდა დავმალავ და ჩემი ინფორმაციით მან გაიმარჯვა მაშინ საპრეზიდენტო არჩევნებში, რომელიც ძალიან მაყოფილი იყო, ის გზნებარება მიშა მოდივარ და არიქა ყოფას გიტრიებთ არცად აღარ ჩანდა, როგორც განაცხადა, მას დაუწყია შესანიშნავ ბიზნეს პროექტებზე მუშაობა, დარწმუნებული ბატონი ბიძინას ხელშეწყობით, ეს ძალიან მიხარია, რომ ის წარმატებას მიაღწევს ბიზნესშიც, მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა, რომ აი იმ ხალხმა, ვინც ეს ოცნება და ივანიშვილი აირჩია უანგაროდ, რა დააშავა, რომ მათ არ შეუსრულეს არც ბიზნეს პროექტის დაპირებები, არც სამუშაოს, არც პენსიის, არც ანაბრების დაბრუნების, არც პროცენტიანი ვადის შემცირების, არც ტარიფების განახევრების დაპირება, არც ფაბრიკა-ქარხნების აშენების ბიზნეს გეგმა, აი მათ რო არ შეუსრულეს, აი იმ ხალხმა რა უნდა ქნას? ჩვენ ცნობადები ვართ, პოლიტიკოსები ვართ, ჩვენი გაჩუმება, ჩვენი გადაბირება, ჩვენი მოგთამვა ნებისმიერ ოლიგარქს აწყობს, რა თქმა უნდა, რომ პრობლემები არ შეუქმნათ, ქუჩაში არ გამოვიდეთ, მიტინგები არ ჩაუტაროთ და არ დავამხოთ საბოლოო ჯამში და პრობლემები არ შეუქმნათ, ხო? მაგრამ აი ეს ხალხი, ვინც არ არის ცნობადი, ვინც ამ მიტინგს ვერ ჩაატარებს, ვინც პოლიტიკურ ტრიბუნას არ ფლობს და ვინც ასე უანგაროდ ენდობა 1000 ჯურის შარლატანებს, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს, აი იმან რა ქნას? ჩვენ პოლიტიკოსებმა ამაზე უნდა ვიფიქროთ და არა გამოვიდეთ საკუთარი კეთილდღეობიდან, რომ აი თუ მე დღეს ბიზნეს პროექტები მაქვს, თუ მე დღეს წარმატებული ვარ, თუ მე დღეს ბიუჯეტის ხარჯზე მაგარი ჯიპი მემსახურება, თუ ვიზიტებში და პრემიებში არანაირი შეზღუდვა არ მაქვს და ესე იგი ცხოვრებას კაი ყოფილა და ქვეყანა კარგად არის, აი ესეთი პრინციპებით ჩვენ ისე მივალთ ახალ შევარდნაძემდე, ახალ სააკაშვილამდე, ახალ ივანიშვილამდე და ვერასოდეს ვერ გამოვალთ იმ წუპიდან, სადაც მოგვახვედრეს ამ ხელმძღვანელებმა. აი ეს
ბატონ შალვა, თქვენ ბრძანდებით სამართალმცოდნე ხართ იურისტი, მაინტერესებს, შეუძლია თუ არა დღეს ხელისუფლებას მართლაც დააპატიმროს საქართველოს მესამე პრეზიდენტი. ანუ ჩვენ მოვისმინეთ დათო საგანელიძე ამბობდა, რომ ეს მოხდება ალბათ ინტერპოლის წითელი ცირკულარით და ასე შემდეგ. მას აღარ იცავს ხო იმუნიტეტი. ანუ რამდენად შეუძლია დღეს, რამდენად არის ეს შესაძლებელი, რომ მართლაც დააპატიმრონ სააკაშვილი. ეხლა ინგა, ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ძველი რომაელების ფორმულა. არ მოაკლო ხალხს ფული და სანახაობა. პური და სანახაობა, ნუ ზოგან ფულია ისტორიული წყაროებით. ეს ალბათ ივანიშვილმაც იცის, მაგრამ ნახევრად. მას გონია, რომ მარტო სანახაობით შეძლებს ხალხის მართვას და დამორჩილებას და იმ ხალხს პური, ფული და სამუშაო და სოციალური დაპირებების შესრულება არ ჭირდება. და ამ პასუხისგებაში მიცემით მიხეილ სააკაშვილისა, მან მოაწყო მორიგი ზაფხულის სანახაობა. იცის, რომ ახლოვდება ძალიან მშიერი შემოდგომა, უაღრესად მძიმე ზაფხულის შემდეგ, სადაც მას ხალხმა სერიოზული პირველი გაფრთხილება მისცა და 70%-ის არ მოსვლა ადგილობრივ არჩევნებში არაერთხელ მithქვავს, ამის ძალიან მრისხანე ნიშანია. შესაბამისად, უნდა რომ ახლა სანახაობრივი ქულები და საკვები გადმოაგდოს აქეთ და ძალიან კარგად იცის, რომ მიხეილ სააკაშვილს არც ერთი სახელმწიფო, ყოველ შემთხვევაში ევროპა, ამერიკის მასშტაბით, რასაც ქვია ჩრდილო ატლანტიკა, სადაც ის მოძრაობს. არ დააკავებს, არ დააპატიმრებს და ამ ხელისუფლებას და არც ერთ ხელისუფლებას არ გადასცემს. ეს ისეთივე ჭეშმარიტებაა, როგორც 2x2 4 კი არა, აი ხვალ რომ ზეაუცებლად ამოა. თუ ბატონ ივანიშვილს სურდა პასუხი ეგო მიხეილ სააკაშვილის ჩადენილ ქმედებებზე და ასეთი ქმედებები 7 ნოემბრის გარდა კიდე უამრავია და მათ შორის მათ ერთმანეთში იმდენი ქმედება აქვს ჩადენილი, იმდენი საიდუმლო იციან ერთმანეთის, რომ ის რო თქვენ ორივე დაიღუპება. 7 ნოემბრის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი დათო საგანელიძემ თქვა, რომ უკვე აღარ კონტაქტობდა, აღარ ურთიერთობდა მიხეილ სააკაშვილთან თუ ვანომერაბ ხელისუფლებას. ეს ღვილია გაგახსენებთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს, ახლა იმდენი ჭკუაც არ აქვს, რომ ყველაფერი არ თქვას. გაზეთ ალიაზე, სადაც მან პირდაპირ განაცხადა, რომ როდესაც ჩალვა ნათელაშვილს ეძებდნენ, დასაჭერად აღუძრეს საქმე სამშობლოს ღალატისათვის, წაუყენეს ბრალი და გამოაცხადეს ზებნაში. მე ზებნაში ვიყავი გამოცხადებული. ასე რომ ერთ-ერთი მონაწილე კი არ ვიყავი 7 ნოემბრის სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ალბათ საბედნიეროდ ისტორიამ ასე გადაწყვიტა, მე ვიყავი მთავარი მსხვერპლი, ჩემი სახლი დაარბიეს, ჩემი ოფისი დაარბიეს, მე აღმიზრეს არა მარტო საქმე, არამედ ვიმეორებ, ბრალი წამიყენეს სამშობლოს ღალატზე და გამომაცხადეს ზებნაში. და საბოლოო ჯამში ეს ჩემთვის დამთავრდა ძალიან მძიმე ფიზიკური შედეგებითაც და ამაზე ახლა მე არ მინდა რომ განვევცო, რადგან არ მინდა საბედნიეროდ ეხლა კარგად ხართ. საბედნიეროდ კიდევ ერთი ნახევარი საუკუნე ვიქნები კარგად. ვინმე თქვას არ მინდა რომ ახლა სუბიექტური გაბრაზებიდან გამოდიონ და რაღაციდან, ამიტომ ამ თემას აღარ დავუბრუნდები. შესაბამისად, ახლა ივანიშვილს რა უნდა? ანუ თქვენ ამბობთ, რომ ის კვლავ ურთიერთობდა 7 ნოემბრის შემდეგ? არა, 7 ნოემბრის შემდეგ კი არა. საპრეზიდენტო არჩევნები მეორედ ივანიშვილმა მოაგებინა მიშას ხალხო. რითი ადასტურებთ? დააფინანსა 150 მილიონით მთელი საპრეზიდენტო კამპანია მაგან დაუფინანსა. რითი დამიდასტურებთ ამას, ბატონ შალვა? თვითონ ადასტურებს ამას, იმაში რა ქვია, ინტერვიუები ნახეთ მისი, თქვენ წაკითხული გექნებათ აუცილებლად, რომ მე ინაგურაციის დღეს დაურეკე და დავემშვიდობე. მანამდე მის გვერდით ვიყავი, მაგრამ ინაგურაციის დღეს გაიგო თურმე, რომ მიხეილ სააკაშვილმა დაარბია მიტინგი სინამდვილეში გუშინ. მიშას რაც წამოწდა, თუ არ წამოწდა და შეგნებულად თქვა, არ ვიცი, დრაშიც ვეთანხმები, ეს გახლავთ ფრაზა იმის თაობაზე, რომ 50 ჯერ ურეკავდა მერაბიშვილს ივანიშვილი და სწხოვდა არა, რთული დასაჯერებელი არ არის. ეს არის ძალიან იული დასაჯერებელი და რატომ გეტყვით? ბიძინას მიზანი იყო რა? პოლიტიკური ძალაუფლების აღება თავის ხელში. ამ გზაზე მას ერთადერთი ფიგურა უშლიდა ხელს. ეს იყო ბადრი პატარკაციშვილის 13 მილიარდი და მისი ფიგურა და მასთან შეკრებილი პარტიები. შესაბამისად, ბადრი პატარკაციშვილი მან გაანადგურა სახელმწიფოს ხელით. გამოიყენა სახელმწიფო რესურსი და უკვე იცოდა, რომ 7 ნოემბრის დამრღვევი პრეზიდენტი და პოლიტიკური ძალა შემდგომში ვეღარ გააგრძელებდა პოლიტიკურ მოღვაწეობას და იქნებოდა დისკრედიტირებული და შეჩვენებული. ესეც მოხდა, ხო? და ზუსტად, ესე იგი ერთი დარტყმით ორი მტერი გააგორა. ბადრი პატარკაციშვილიც და ის ხელისუფლებაც, ვისი ხელითაც გაუსწორდა, რა ქვია, ბადრი პატარკაციშვილს. შესაბამისად, ეხლა მაუძედუნამდე ეგ ვერ მივა, მაგრამ ჩინეთის ეს ცნობილი მმართველი
ამბობდა რომ ჩინეთი უნდა გავდესო იმ მაიმუნსო, მაიმუნი აღმოსავლეთში სიბრძნესთან ასოცირებულია, ჩვენთან არის გამაიმუნებული ყველაფერი, თორემ იმ მაიმუნსო, რომელიც რო ხეზე ზისო და უყურებსო ორივე ფხვის ბრძოლასო დაბლაო, ისინი რო დახოცავენ ერთმანეთს, მერე ჩამოვა და სივრცეს დაეუფლებაო. დაახლოებით ასე იჯდა ბიძინა ივანიშვილი ჭორვილასა და ნარიყალას სიმაღლეებზე, ასე უყურებდა ულმობლად, როგორ არბევდა ხელისუფლება, როგორ სცემდა, როგორ წამლავდა, როგორ დევნიდა, როგორ ჩხრეკავდა, როგორ აკავებდა თავის ხალხს, მის ნაწილს, ვიზედაც ერთგულება აქვს შეფიცული და ვისი მზეც მისი საფიცარი იყო, როგორც აცხადებს, ამას უყურებდა მშვიდად იმისათვის, რომ მოესპო მოწინააღმდეგე ბადრი ბადრგაციშვილის სახით გაენიველირებინა ის ხელისუფლება და ეს ასეც მოხდებოდა, ვინც თქვათ დაარბია ეს მიტინგები და შემდგომ შემოსულიყო ხელისუფლებაში და ზუსტად ეს ყველაფერი ასე მოხდა, ხო? შესაბამისად როდესაც აი ძველი რომაული ფორმულით გამოძიების დაწყების წინ არაერთხელ გვითხოვს ისმეოდა კითხვა, ვის აწყობდა ეს დანაშაული, დღევანდელი გადასახედიდან ცალსახად ჩანს, რომ ყველაზე მეტად ეს აწყობდა ბიძინა ივანიშვილს და დღესაც აწყობს რა? დღეს აწყობს რომ თქვას, რომ აი მე რა ვქნა, მე აღძვერი სააკაშვილიძე საქმე ზებნაში გამოაცხადე და აგერ ამერიკა და ევროპა არ მაძლევს. ანუ იმათ უნდა ეხლა გადააბრალოს ის, რაც მას შეეძლო. საინტერესოა. ერთი წამი საინტერესოა ეს ფაქტია. არა, მე ვამბობ საინტერესოა თქო, როგორ წარმოუდგენია ხელისუფლებას, როგორ უნდა მოხდეს რეალურად მიხეილ სააკაშვილის დაპატიმრება. ხელისუფლებას ძალიან კარგად წარმოუდგენია, ჩემო ინგა, რომ მიხეილ სააკაშვილის დაპატიმრება ამ ფორმით ვერ მოხდება. ხელისუფლებას და ივანიშვილს ეს შეეძლო გაეკეთებინა ერთ წელზე მეტი ხნის მანძილზე, როცა 1 ოქტომბრის შემდგომ ხომ მოვიდნენ ისინი ხელისუფლებაში, მიხეილ სააკაშვილი აგერ იჯდა და ფორმალური პრეზიდენტი იყო. მაშინ ერთი წამი მას შეეძლო მაშინ რომ აღეძრა საქმე და განეცხადებინათ, რომ როგორც კი ამოიწურება საპრეზიდენტო ვადა ბატონ სააკაშვილს, მასთან გამოძიებას ექნება კითხვები. შესაბამისად, თუ ის ამის შემდეგ გავიდოდა ქვეყნიდან, უკვე ყველაფერი იქნებოდა ცხადზე ცხადი და შეიძლება გადმოეცათ კიდევაც. ასე მოხდა მაგალითად საფრანგეთში, როდესაც სანამ სარკოზის ამოეწურებოდა ვადა, გამოძიებამ განაცხადა, რომ მასთან ბეტანკურთან და იმ ლორიალთან ურთიერთობის თაობაზე იქნებოდა კითხვები. და არც არ წასულა სარკოზი. ასე მოხდა ბერლუსკონის მიმართ, როდესაც გამოძიებამ და სასამართლომ არაერთხელ გამოიტანა გამამტყუნებელი ვერდიქტი და საბოლოო ჯამში მას მიუსაჯეს მოხუცთა თავშესაფარში, აი მოხუცების ღამის ქოთნების გამოცვლა და ეხლაც იქ არის და იქ მუშაობს სხვადასხვა. იმიტომ რომ ეს სახელმწიფო არის სამართლებრივ სისტემაზე აგებული და არა მიზან შეწმულობის პრინციპებზე. შესაბამისად, მეგობრებო, დასკვნა ყველაფერი იმიდან, რაც დღეს ხდება და რაც გუშინ ხდებოდა და რაც სხვა შეიძლება კიდე მოხდეს ღმერთთან უკნას. ჩვენ უნდა მოვიცილოთ მილიონერთა კლუბი პოლიტიკიდან. სხვა შემთხვევაში ჩვენ არ გამოგველევა ნაყიდი ხელისუფლებები, ნაყიდი პოლიტიკოსები, დარბეული მიტინგები, დახოცილი საზოგადო მოღვაწეები, ტერაქტები და უბედურებები. მილიონრები უნდა დაჯდნენ თავის ადგილზე და მათი ადგილი პოლიტიკა ნამდვილად